ორდღიანი აქცია ცოტნე გამსახურდიას გათავისუფლების მოთხოვნით გლდანის მერვე საპყრობილესთან მას შემდეგ დასრულდა, რაც პატიმრის მოსანახულებლად ციხეში კათოლიკოს პატრიარქი მივიდა. 62 შიმშილობის შემდეგ ილია მეორემ ცოტნე გამსახურდიას ეპისკვერის და მინერალური წყლის მიღებაზე დაიყოლია. მე იმედი მაქვს, რომ გადარჩება და გამოვა. გაიხარე და დაგოხოცეთ ყველა გაიხარე დიდი მადლობა. მამი მანან ჩემი შვილი არ ვიცი მე. ჩემი მამა თავისი ჩამაბერო საკავშირმა ჯალათმა. აქცია ღამით მანანა არჩვაძე გამსახურდიამ თავის მხარდამჭერებთან ერთად მას შემდეგ დაიწყო, რაც ცოტნე გამსახურდია გუშინდელ სასამართლო პროცესზე ცუდად გახდა. ცოტნე ახლა უმძიმეს მდგომარეობაში. დღეს სასამართლოზე ყველა მიხილა ძალიან ცუდად იყო. ფეხზე ძლივსგებოდა ბიჭი. დილით ადრე ცოტნე გამსახურდიას ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საგანგებო განცხადება სასჯელ აღსრულების სამედიცინო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გააკეთა. დავით ასათიანი აცხადებს, რომ 62 შიმშილობის მიუხედავად გამსახურდიას ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია. ის 62 დღეა არ იღებს საკვებს, თუმცა იღებს სითხეებს. ამ ეტაპზე ის უარს აცხადებს სამედიცინო მომსახურებაზეც. რა თქმა უნდა, ბრალდებული იმყოფება მსჯავრდებულთა და პატიმართა სამკურნალო დაწესებულების სამედიცინო პერსონალის 24 საათიანი მეთვალყურეობის ქვეშ. ცოტნე გამსახურდია უკვე 2 თვეზე მეტია სასამართლოს განაჩენს გლდანის მერვე საპყრობილეში ელოდება. მას ბრალი განზრახ მკვლელობასა და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა ტარება გამოყენებაში ედება. მორიგი პროცესი სავარაუდოდ მომავალ ორშაბათს გაიმართება. სწორედ ამის შემდეგ გადაწყდება გააგრძელებენ თუ არა მანანა არჩვაძე გამსახურდია და მისი მხარდამჭერები საპროტესტო აქციას.